ბავშვის აზრის გათვალისწინების ნაკლებობაზე, ძალადობასა და მძიმე სოციალურ პირობებზე იმსჯელეს დღეს სახალხო დამცველის ოფისში. ბავშვთა მრჩეველთა საბჭოს შეხვედრაზე ყურადღება ბავშვთა უფლებების დარღვევასთან დაკავშირებულ სამ ძირითად პრობლემაზე გაამახვილეს. ბავშვთა მრჩეველთა საბჭო 2011 წლის 16 ნოემბერში დაარსდა. საბჭოს წევრები თბილისის სხვადასხვა სკოლის 13-დან 18 წლამდე ასაკის მოსწავლეები არიან. საბჭოს მუშაობის მიზანია საზოგადოებას ბავშვთა უფლებების დარღვევაზე საკუთარი მოსაზრებები მიაწოდონ. ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ბავშვის მიერ წარმოდგენილი აზრი გავითვალისწინო და შესაბამისად მე არა მარტო აისახო ზოგადად სახალხო დამცველის აპარატის მუშაობაზე და მეთოდოლოგიაზე, ასევე მათი ხმა მივაწვდინო ყველა სხვა დაინტერესებულ სტრუქტურას იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმოდეს ბავშვის აზრი არ გადამწყვეტ. დღეს წარმოადგენთ პრეზენტაციებს გლობალურ პრობლემებზე, როგორიც არის სიღარიბე, ძალადობა და ბავშვების აზრის გაუთვალისწინებლობა. შესაბამისად ჩვენს აზრს გავანდობთ უფრო საზოგადოებას.